სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოება სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ცინცაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი. დღევანდელ პოდკასტს ვუთმობთ ფოთში, ჯავახიშვილის ქუჩაზე მცხოვრებ ლუბა ჩალაიას. ლუბა ერთ-ერთი მშობელია, რომლის შვილსაც 2021 წელს ჩატარებული კვლევის შედეგად სისხლში ტყვიის გადამეტებული შემცველობა აღმოაჩნდა. ჯავახიშვილის ქუჩის ბოლოს 2-5-სართულიანი კორპუსი დგას. ამ კორპუსებს ფოთის პორტის ერთ-ერთი ტერმინალთან სულ რამდენიმე მეტრი აშორებს. გზა, რომელიც ტერმინალსა და საცხოვრებო სახლებს შორის გადის, პორტს ემსახურება და დატვირთულ დღეებში ტექნიკა აქ თითქმის უწყვეტად მოძრაობს. უბრის მოსახლეობა აქ დიდი ხანია ჰარის დაბინძურებაზე საუბრობს. ახალგარიცხილი მანქანები მალევე იფარება სქელი მტრით. გამონაბოლ ქვის სუნი აღწევს სახლებშიც. თუმცა ყველაზე საგანგაშო ნიშნები აქ შარშან გაჩნდა, როცა სამედიცინო კვლევის შედეგად უბანში მაცხოვრებ ბავშვებს ტყვიის დასაშვებზე მაღალი კონცენტრაცია დაუდასტურდათ. სისხლში ტყვიის შემცველობას არაერთი ორგანოს დაზიანება შეუძლია, მათ შორის თირკმლის და გულ-სისხლძარღვთა სისტემის. თუმცა ტყვიის ჭარბ შემცველობასთან დაკავშირებული ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკი ცენტრალურ ნერვულ სისტემას უკავშირდება, მომეტებულ ტყვიას შეუძლია ბავშვის განვითარების შენელება და სხვადასხვა კოგნიტური პრობლემის გამოწვევა. 2021 წელს ფოთში ჩატარებულ კვლევაში 104 ბავშვი მოხვდა, რომელთაგანაც ტყვიის ჭარბი შემცველობა დადასტურდა 34 შემთხვევაში. კვლევის შედეგებმა შიში შფოთი და პროტესტის გრძნობა გამოიწვია არა მხოლოდ ჯავახიშვილის ქუჩაზე, არამედ მის მიღმაც. მშობლები დღეს ცდილობენ გამოიკვლიონ საკუთარი ოჯახების და ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა, მოიწვიონ მკურნალობისთვის საჭირო რესურსები და მოითხოვონ ჯანმრთელობის უსაფრთხო საცხოვრებელი გარემო. უფრო ცვლად ამ ამბავს ლუბა ჩალაია მოგვიყვება. ხო, ფოთში აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და აქვე გავთხოვდი, დაოჯახდი. ჰყავს მეუღლე, 4 ბავშვი და დედამთილი მამამთილი მრავალრიცხოვანი სამეგრელო ოჯახი ვარ. 2019 წელს რემონტი გაუკეთეს აქ. მე დაგვიკანონეს ეს ბინები და მე დაიწყეს აი გზის მშენებლობა. აი ეს გზა აქ იყო ეზო იყო, ხეები იყო, ანუ გამწვანება იყო და მე გითხრეს რომ ანუ გეზი გაშენდებოდა და გაიყვანდნენ გზას, გაიყვანდნენ გეზამდე მისასვლელს. ორი გზა გადის ამ ჩვენს სიკ პარალელურად არის ორი გზა. სადღაც დაახლოებით ბინიდან 7 მეტრში. მე მგონი ძალიან ახლოს არიან შემოჭრილები. და ეს ორი გზა რო გაიყვანეს, აი ამ შემდეგ დაიწყო, ანუ გზის მშენებლობის მე ნელ-ნელ აი მანდ გახსნეს რაღაც კომპანიამ, შემოქონდათ რაღაც ჯართი, ვაგონები იყო, შემთხვევები ვაგონებს შემოიტანდნენ, ჭრიდნენ და აი აიქიდან უკვე დაიწყო, უკვე მოდიოდა ეს სუნი, ეს რაღაცნაირი სუნი ქონდა, არის სპეციფიკური სუნი ქონდა ამ თვითონ ამ რკინასაც, რასაც ჭრიდნენ. და მერე და მერე უკვე წამოვიდა აი ეს გოგირდი, ეს რა ვიცი რაღაც ისეთი ტვირთები იყო, ხო, ისიც იყო, აი მას რო აკეთებენ ასაფეთქებლებს. ეგეც შემოიტანეს აქ და არის ახლა ქვანახშირის მთები გვაქვს. კი, 2010-ში როგორც კი დაიწყო ამ შენებობა, მე ნელ-ნელა ყოველწლიურად ახალ-ახალი ნუ რაღაცები გვემატებოდა. ხო, აი რქვათ რაღაცას რო დაჭრიდნენ, იყო შემთხვევა რაღაც ის მოიტანეს ბალონი იყო, მე მგონი ჟანგბადის დიდი რო არის და რო დაჭრა იმ ხალხაზე იფეთქა ეს ხმაური, რა თქმა უნდა არის ახლა ხან რა იფეთქებს და რა დაიწყება და ხან რა, ანუ გვაწუხებს, კი არის ეს. არა, ეხლა თავიდან ეს არ იყვანეს, რომ გზა რო გაიყვანეს, ნუ მაინც მოძრაობაც არ იყო იმდენი, მაგრამ აი როგორც კი წამოვიდა ეს მუშაობა, მათი მუშაობა, მე უკვე უფრო ისაქნა, რა ქვია, მოძრაობაც და სუნიც და ხმაურიც და ყველაფერი ერთად ძალიან შემაწუხებელი გახდა. მეოთხე ბავშვი ფეხბურთმედროპა მაშინ ჩამიტარდა, უფასო იყო ეს კვლევა, მითხრეს რომ არ განფეხზიბეთ ხოლმე ამ დეგეკუთვნისო და შემდეგ ნუ დამირეკეს და მითხრეს, მე არა მაგარც ფურცელი, არა მაგარც ნობარი, მაგ არაფერი არა მაგ ევექსის კლინიკამ ჩაატარა და გაქვსო მითხრეს 7-ამდე 6 და რაღაცა მითხრა 6 და 8 თუ 6 და 7 მითხრა ტყვია ხო ორგანიზმში და მაშინ იყო 5 არისო ზღვარი, ანუ 5-ზე მეტი დასაშვები ზღვარი არ უნდა ყოფილიყო და
აიჯახა ტყია საერთოდ არ უნდა იყოს წესი ორგანიზმში, მაგრამ ხუთი დასაშვები იყო. ბავშვი რო დაიბადა, სოფია რო დაიბადა, პრობლემით დაიბადა, ნაწლავზე ქონდა ისე რა ქვია კისტა და არ ვიცი ხა ეს რამდენად არის დაკავშირებული ამ ორგანიზმის მოწამვასთან, ტყიასთან. მე ექიმი არ ვარ და ვერ გეტყვი და ისა ეჭვი მაქვს კი. ეჭვი სამზე კი ბატონო. მისებმა ჩაატარა ბავშვებს და ტყვიის შემცველობას იკვლევდნენ და ჩემ ბავშვს აღმოუჩნდა 4 წლის იყო თუ 5 წლის მაშინ დაუდგინდა რომ მოვიდა მე პასუხი და მე იმის შემდეგ ამ რაღაც ეს ბავშვს ესეთი რაღაცა ჰქონდა, ანუ ერთ ბავშვს ჰქონდა ეზოში ჩავტარდა ხოლმე და აი სანდროს და მე თან ეს ხმაური, თან ეს მტვერი, თან ის პერმანენტულად გამოდიოდით და აქციებს ვაწყობდით და ვითხოვდით რომ აი რაღაცა ან ხმაური შემცირებინათ, ან ეს სუნი რაღაცნაირად მოეწესრიგებინათ და 2017 წელს მოხდა ეს რაც გავუკეთეთ სანდროს, იმის შემდეგ მე ნელ-ნელა ეს რო აქციებს ვატარებდით ეს იყო და მე დაგვახმარა კიდევ ელისო, ან ელისოს ორგანიზაცია და ანუ მე უკვე რამოდენმე ბავშვს, მე კი სანდროს არადა ეზოში რამოდენმე 50 ბავშვს, თქვენ 52 ბავშვს ჩაუტარდა კვლევა, აუგეს ანალიზი და იმათაც დაუდგინდეს, დაუდგინდა იგივე ტყვიის რაოდენობა მომატებული სისხლში. თელების საკუთარი უფლებებისათვის კი ეს ორგანიზაცია არის და გვიდგეს სადგური და ესე იგი ამ სადგურს უნდა გაეზომა 5 თვის შედეგი ხაერში და გვიდგინდა მამინა ძლაკები და ნუ ჯანმრთელობასთან შეუსაბამო მდგომარეობა და მე ის იყო რომ ეს დასკვნა რომელიც დაიდო აი ესე თქოს რომ ანუ რომ დაიწერა ეს დასკვნა ესე თქოს რომ ანუ არასწორად ჩატარდა ანუ უნდა გაზომილიყო 1 წლის განმავლობაში სადგური უნდა ემუშავა 1 წლის განმავლობაში და 1 წლის შედეგი რაც დაიდებოდა ის იქნებოდა მისაღები რა სწორი და ეს ერთი თვის რაც იმუშავა ნუ 5 თვის განმავლობაში ანუ ყოველ თვე ანუ ყოველ როგორი იყო იცით ყოველ დღიურად იღებდნენ ამ სადგურიდან მონაცემებს და სანამ ეს სადგური რომ დაიდგა ნუ დააღრიშნა რომ პორტმა იმ პერიოდში მუშაობა ოდნავ შეანელა ხოლო მე ისევ გარო განაახლა იზომებოდა ნუ მე რომ მოვიდა ეს პასუხი რომ გითხრეს რომ აი ერთი თვე არ არის საკმარისი რა ეს მონაცემი არ არის ვალიდური ну машин азри рато рато მოიტანეს საერთოდ რატო დაგვიდგეს ეს სადგური თუ გიიცოდნენ წინასწარ რომ ეს არასწორად გაიზომებოდა და არ იქნებოდა მისაღები ანუ საბუთიერად ან იურიდიულად სწორი არ იქნებოდა ხო მე ეცადეს ამ სადგურის წაღება ნუ რაღაცა გაფუჭდა გასაკეთებელია შესაკეთებელიაო და ნუ ხალხმა გამოვედით და არ გავატანეთ იმიტომ რომ გასკვნა გვინდოდა ანუ ხო რომ საბუთი გაფუჭებულიყო და რომ მიქონდათ საბუთი გვინდოდა და ნუ არ გავატანეთ არ ვენდეთ ასე რომ თქვა და დავიტოვეთ ეს სადა დღემდე დგას ესეთ მდგომარეობაში. ერიამ რო გააკეთა კვლევა, იქ იმის შემდეგ მოიყვანეს იაშვილის კლინიკის ექიმები. და როგორც მე არ ყოფილვარ იქ, ანუ მე ჩარმომედა, არ მომიწი არ უყავით ფოტოში და რომ მეზობლებმა თქვეს, რომ მოკლედ ანუ შევედით და არანაირი დასკვნა ანუ ბავშვი შეამოწმეს, ბავშვები შეამოწმეს ზერელეთ, ანუ შეხედეს და გამოგვიშვეს. ზოგ საერთოდ შეუხედავს, ანუ რაღაც გასაუბრება მოხდა 5 წუთის ფარგლებში ისიც არ. ანუ რაღაც ფორმალურ ხასიათს ატარებდა ეს და არა თქვა აი ნამდვილად გულთან მიტანას და ჩვენი პრობლემისთვის რაღაც გადაჭრის გზების ძიებას. და იმ ბავშვებს, ვისაც მაღალი ტყვია აქვს ორგანიზმში, იმ ბავშვებს დღემდე არ აქვთ მიღებული, აი ვთქვათ, რა უნდა გააკეთონ, რა უნდა მიიღონ. ამას ხო აკეთებდა მერია და წესით ვინც აკეთებდა, ანუ მერიას უნდა მიეღო, რომ აი ვთქვათ, ამ ოჯახს, ამ ვის ბავშვსაც აქვს ტყვია, რომ და დაвихმაროთ, ვთქვათ, იქ მივაწოდოთ რა, მედიკამენტი იქნება თუ ვთქვათ, ვიტამინი იქნება თუ რაღაც. მსგავსი არაფერი. დაგვიყვრდნენ რომ გადაგასახლებთ ანუ ბავშვენ თუ ბინასო გადაგასახლებთო მაგრამ ეს ლაპარაკი იმდენი ხანი მიდის 2 წელი ალბათ ამას ლაპარაკობთ და ანუ რეალურად არც ის ვიცით ვინ აშენებს როგორ მოხდება ბინების გაცემა
ხო, ანუ კვადრატულობა თქვათ იქ ვის როგორ ანერად გადანაწილდება და ასე შემდეგ, ანუ ლაპარაკობენ რომ არ შენდება, ასე შემდეგ, მაგრამ ანუ ეს დაპირება რჩება და რეალურად მოგვარების გზა არ ჩანს. და გამოვდივართ აქციებზე ხანდახან ვაწყდომაი გაბრაზდებით, ასე ვიტყვით, ისე ვიტყვით, დავიმრაზმებით, გამოვალთ აქციაზე, მოვლენ გვეტყვიან რომ აი გთხოვენ ასე ისე, ხო ალგა მიხილავთ, რაღაცას დაგპირდებიან, შოპირდებიან, დავთანხმდებით, შემდეგ ისევ და ასე გრძელდება, არ ვიცი. მოგვარების გზა არ ვიცი რა იქნება. ჩვენი ეზოს, ანუ მაცხოვრებლები, მას შევიტანეთ სასამართლოში ეს ის არ ქვე და თონდე პასუხი არ არის. ანუ შევიტანეთ სარჩელი, რომ ჩვენი პრობლემა, რომ ასე უგულებელ ყოფილია და გვერდზე გადადებულია და რა ინტერესებთ, აი ამიტომ გუჩიოდით. სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოება სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები.